რა არის თქვენთვის 9 მაისი? 9 მაისი? 9 მაისს ჯერ ერთი სამამულო ომი მორჩა, ბევრი ხალხი შეეწირა, მაგრამ მე მაინც პატივს ავცემ იმ ხალხს რა, დედას ვარ, ჩემი წლოვანების დროს რა, მე რო კომუნისტები იყვნენ, მაგრამ მაგარი დისციპლინა იყო რა. ამასთან შედარებით დისციპლინა იყო, იცი რაში? უბრალოდ ხალხს ეხლა ხალისი აქვს წართმეული რა ძმაო რა. აღარც 9 მაისი ახსოვთ, აღარც აღდგომა. აი ისეა ხალხი უკვე, რომ აღარ ცემენ პატივს არც ადათს და არც იმას და გაღიმებულ სახეს ვერ ანახავ და რაც მთავარია ხალისი აქვს რა წართმეული რა. ყველა ლუკმა პურის საშოვნად არის გამოსული რა და 9 მაისი ძალიან გვიხაროდა ძმაო ბავშვობისას ჩვენ რა. პარადი იყო და გამოვდიოდით და ის ვეტერანებს მოვიწევდით ხან სკოლაში და პატივისცემა იყო და ადამიანობა რა.